ბათუმი მე 6 საჯარო სკოლას ფიზიკა-მათემატიკური საჯარო სკოლის სახელი მიენიჭა ახალი პროფილის სკოლას აზრიმოთ ჰიმნით და კონცერტის თანხლებით გაიხსნა 2011-2012 სასწავლო წელს საჯარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის დაფინანსებითა და განათლების სამინისტროს ხელშეწყობით საჯარო სკოლებში საგნების სპეციალიზირებულად სწავლების ხელშეწყობის პროგრამა ამოქმედდა რომლის ფარგლებში მე 6 საჯარო სკოლაში ფიზიკა-მათემატიკის გაძლიერებული სწავლების ჯგუფები ფუნქციონირებდა სკოლის დირექტორის განცხადებით სასწავლებელი აღნიშნული პროფილით მუშაობისთვის მზადა როგორც პედაგოგებით ასევე შესაბამისი კაბინეტებით ფიზიკა-მათემატიკა სკოლაში 7-8 საათი დაეთმობა განათლების მინისტრის განცხადებით სახელმწიფო უნივერსიტეტთან გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში მოსწავლეები უნივერსიტეტში ლექციებისთვის თავისუფალ მსმენელებად დაესწრებიან სკოლაში ფიზიკა-მათემატიკური პროფილით სწავლება პირველი კლასიდან მოქმედებს და მოსწავლეთა მიღება ჩვეულებრივ რეგისტრაციას წარმოებს. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩემი შვილი ამ სკოლაში სწავლობს და ამ სკოლასაც მიენიჭა ეს სახელი, რადგან ფიზიკა და მათემატიკა ძალიან გაძლიერებული იქნება აქ და მე მშობელი თავდაჯერებული ვიქნები იმაში რომ ჩემი შვილი ამ ხრივ ძალიან სპეციფიკურად და განათლებულად ისწავლის და მომავალში მე არ დამჭირდება იმის არ მიქნება იმის ფიქრი რომ ჩემი შვილი ან რეპეტიტორებთან მივაბარო ან სადმე, რადგან ეს სკოლა ამის საფუძველს იძლევა რომ ძალიან სრულყოფილად ჩემმა შვილმა ძალიან კარგად და საფუძვლიანად ისწავლოს ფიზიკა და მათემატიკა. სკოლას აქვს შესაბამისი რესურსები, უზრუნველყო შესაბამისი პროგრამები, რომელიც შესაბამისად გაზრდილია საათობრივი დატვირთვა და შესაბამისად მოზიდული იქნა ის სპეციალისტები, რომელიც უზრუნველყოფენ ამ სწავლის ფორმის განხორციელებას. იწყება პირველივე კლასიდან შესაბამისად და შესაბამისად მომდენო ასაკობრივ ჯგუფებში იზრდება მათი დატვირთვა. ფიზიკა-მათემატიკური პროფილის სკოლა, ეგ არის მოთხოვნა როგორც ქალაქის საზოგადოების, ასევე მომწიფთა ეს აზრი. დარწმუნებული ვარ, რომ ერთობლი ძალისხმევით, მათ შორის ბათუმის შოთურუსტაველის უნივერსიტეტის თანამონაწილეობითაც, ის საკითხები, რაც დაკავშირებულია ფიზიკა-მათემატიკური სწავლების გაძლიერებულ ფორმატთან, წარმატებით აღსრულდა ამ სკოლაში.